მოგესალმებით. დღევანდელ ვიდეოში ჩვენ შეგვიკვლით checkpoint-ების სისტემას. Checkpoint-ები არის ადგილები, სადაც მახსოვრებთ თამაშის პროგრესს. როდესაც მოვკვდებით ან რაღაც რთულ ადგილას ვართ, შეგვიძლია ჩვენ თამაში დავარესერტოთ ბოლო checkpoint-ზე და იქიდან გავაგრძელოთ. ჩვენ თამაშიც გავაკეთებთ ასეთ სისტემას. Checkpoint-ის იდეა ასეთია. ჩვენ გვაქვს რაღაც უხილავი ობიექტები, ტრიგერები, ასე ვთქვათ. და სხვადასხვა ადგილას არის განაწილებული ჩვენს ლეველში. თუ ჩვენ ამ ტრიგერში გავივლით, პერსონაჟის სპაუნის პოზიცია მიენიჭება აი ამ checkpoint-ის პოზიცია. იმისათვის, რომ შემდეგ სიკვდილზე ეს სპაუნის პოზიცია იყოს ახალი დარესეტების, დარესპაუნების პოზიცია. ანუ უკვე გადაწერილი, ასე ვთქვათ. მოდი შევქნათ რამდენიმე ტრიგერი. დავაკვეთ checkpoint-ები. Checkpoint 1. Checkpoint-ს დავადოთ collider-ი. Box collider 2D და მოვნიშნოთ როგორც ტრიგერი, მაგრამ პირველ რიგში მოდით შევქნათ tag-ი checkpoint-ისთვის. შევდივართ add tags და დავაკვეთ checkpoint, იმისათვის რომ გავარჩიოთ შემდეგ on trigger enter-ში. Checkpoint-ი გადავაადგილოთ სხვადასხვა ადგილას, მაგალითად ჩვენ რამდენიმე სიკვდილის წერტილი გვაქვს ეს ადგილები წინასწარ. გადავალაგე, ეს არის ლავა ობიექტები, ესე იგი ჩვენ შეგვიძლია ზედა ლეველში მოკვდეთ და დავსპავნდეთ თქვათ აი ამ ადგილას. ამისათვის კიდევ ერთ checkpoint-ს ხელს ზემოთ გვაქვს და ვაკეთებთ აი გადათ ასეთ რაღაცას. მოდი ეს checkpoint-ი დავასქეიოთ. მაგალითად აი ასეთი სახე რომ მივცეთ. შეგვიძლია ამ ადგილას იყოს, შეგვიძლია აი ამ ადგილას იყოს. იმისათვის რომ ჩვენ checkpoint-ი დავიმახსოვროთ, აუცილებელია ისეთ ადგილას იყოს, რომ უეჭველი გავიაროთ ეს checkpoint-ი, ასე ვთქვათ. ამიტომ ჩვენ თუ ზედა ლავას ობიექტზე ავდივართ ასასვლელით, ამიტომ ჯობია გადმოვიტანოთ ოდნავ მარცხნივ. ესე იგი პლეიერი, როდესაც მოვა ამ ადგილას, იგი გაივლის ამ checkpoint-ს და შესაბამისად დაიმახსოვრეს ამ checkpoint-ის პოზიციას და შემდეგ სიკვდილის დროს გააგრძელებს აი ამ პოზიციიდან. მოდით დავაკოპიროთ ეს checkpoint-ი და წავიღოთ სხვაგანაც, მაგალითად აი აქ. ესე იგი, თუ ჩვენ მოვკვდით აი ამ ლავაზე, მოდით გავაგრძელოთ აი ამ პოზიციიდან. მაგრამ ამ ლავაზე რომ მოვკვდით, საჭიროა ეს checkpoint-ი უეჭველი გავიაროთ, ასე ვთქვათ. ამიტომ მოდი ცოტა გავადიდოთ. გავაკოპიროთ კიდევ ჩვენ checkpoint-ი ზედა და ჩამოვიტანოთ ქვემოთ. ჩვენ ქვემოთ რომ მოვკვდეთ აი ამ ლავაზე, საჭიროა გავიაროთ ეს ადგილი. მოდით გავადიდოთ. დავუკვდეთ კოდში, ესე იგი ჩვენ გვაქვს სამი checkpoint-ი, 1 2 3, აი სამი checkpoint-ი. მოდით დავუკვდეთ კოდში და განვავრცოთ on trigger enter 2D. On trigger enter 2D-ში, როგორც on collision enter-ში, საჭიროა მოიღოთ ეს ობიექტი, რომელიც შევედით და შემდეგ იმის tag-ი დავიმახსოვროთ. ესე იგი, პირველ რიგში ამოიღოთ ობიექტი. განიჭოთ collider 2D-ს, collider 2D. ეს ტიპი რომელიც პარამეტრად გადმოიცემა, რა თქმა უნდა შეიცავს ყველა ინფორმაციას იმ ობიექტზე, რომელსაც დავეჯახით. რა თქმა უნდა game ობიექტს. Collision object-ი შეიცავს tags. როგორც ვთქვით. ამიტომ რაღაც string tags მივანიჭოთ collision object tag. და შევამოწმოთ თუ tag-ი უდრის ჩვენ checkpoint stacks, რომელიც არ მოგვინიშნავს სხვათაშორის, ამიტომ საჭიროა აუცილებლად სამივე checkpoint-ს დავუკვიროთ checkpoint tag-ი, რომელიც წინასწარ განსაზღვრეთ, თუ უდრის ამ tag-ს, ამ strings, მაშინ ჩვენ აი ამ start positions, რომელსაც ვიყენებთ შემდეგ სიკვდილის ფუნქციაში და გაცოცხლების ფუნქციაში,
და პერსონაჟს ვაცოცხლებთ გარკვეულ სტარტ პოზიციაზე, რომელიც თავიდან არის დასაწყის პოზიცია, აი ამ სტარტ პოზიციაში ჩავწეროთ ამ ჩეკპოინტის პოზიცია. ჩეკპოინტის პოზიცია, იმიტომ რომ შესაბამისად ახალი დასპავნის ადგილი იყოს ახალი სტარტ პოზიცია. რით გავუშვათ და ნახოთ რა მოხდება. ჩვენ ახლა გავართ აი ამ ჩეკპოინტში, ესე იგი უკვე ჩვენ შევედით აი ამ ჩეკპოინტში. მოხდა on-trigger enter-ი. და start position-ში წერია უკვე აი ამ ახალ ჩეკპოინტის პოზიცია, რომელიც არის -2.7.15.79-ით. ახლა რომ ჩვენ ამ ლავაზე მოვკვდეთ, ეს თუნდაც დავსპავნეთ აი ამ პოზიციაზე. როგორც ხედავთ, ჩეკპოინტმა იმუშავა და ჩვენ გვაქვს ახალი სპავნის პოზიცია. შესაბამისად, ჩვენ იგივეს გავაკეთებთ, იგივენაირად მოიქცევა ჩვენი პერსონაჟი ახალ ჩეკპოინტში შესვლას, მაგრამ თუ ჩვენ თქვათ ჩეკპოინტში ვერ შევედით და მოვკვდით ის ადგილას, სადაც ვერ გავიარეთ ჩეკპოინტი, ბოლო დამახსოვრებულ ჩეკპოინტზე დასპავნდება პერსონაჟი. ანუ მე თუ მოვკვდი ახლა აი ამ ლავაზე, შუაში, სადაც რომელსაც ჩეკპოინტები არ აქვს, მე დავსპავნდები აქ, ამიტომ უნდა გავითვალისწინოთ, როდესაც level design-ს ვაკეთებთ, ჩეკპოინტები კარგად გინას უნდა დავსვათ თამაში. ესე იგი, გავიარე მე ჩემ ჩეკპოინტი და ახლა აი ამ ლავაზე რომ მოვკვდე, დავსპავნდები ამ პერსონაჟს, ამ ადგილას, იმიტომ რომ ჩემი ბონუსი დამახსოვრებული ჩეკპოინტის პოზიცია არის ახალი ჩეკპოინტის პოზიცია. მოდი თავიდეთ და შევამოწმოთ ზედა ჩეკპოინტზე. ესე იგი, ჩვენ ვართ ჩეკპოინტ 1, გამოგვივლია უკვე ჩეკპოინტ 1, როდესაც გავიარეთ, ჩვენ შეგვიძლია ამ ლავას ჩახვდეთ და დავსპავნდეთ აი ამ ახალ ჩეკპოინტს. დღესაც სულ ის იყო, ნახვამდის.